Turcheti tăuidan vom xars ucers Ucrainist teritoriul întlianobas da suverenitate. Cu un gamoval net capi poziția rusetis cume de bebis mimat gansa cu trebuit irimși romelizazianu a Ucrainist teritoriul întlianobis tu cu un poziție șețla șeuzlebelia. Turcheti președinti Recep Tayyip Erdogan i-a scădat som irimși rusetis cume de bebis tânda capșirebit romelizrus Ucrainist teritoriul întlianobas azianib sancarasim capi opoziția aus. Am poziții și ceva și uzlebele, ce nu-i mukmedep, trogur sunt atos, ce e ricuehana. M-am idevert hogamuhatam za oba, situații de escalație izmiznit, ucrainii se da rusetis liderebs umaspinzlos, turket surs, romdat za buloba, ruset se da ucraina și oris mogordes, manam, sanam isahal, creisat gada ikceva, kanas hada, Recep Tayyip Erdogan ma, tumca ras. Îmi mukmedeps turketi rogorc ta konkretovat ra gadatsqotilobebs gulismobs Recep Tayyip Erdogani rotsa atskhadebs rom turketi mzadaris imokmedos rogorc NATO-s tsevri kveqana es mis ganskhadebebshi ar konkretdeba shegakhsenet es Recep Tayyip Erdogani sitqvebia mas kaisat sakmaod rtuli archevnebi elis im fonze rom misi power opozitsia ikneba vitareba turketis ekonomikashi da mtkhlianat safinanso sistemashi romelits antirekordebs khsnis liras გაუფასურების და ფასების ზრდის ფონზე მიუხედავად ამისა ერდოღანი უყურებს მისი თქმით დიდ სურათს რჩება სოფლიოში აპრობირებული მიდგომების განზე და ეკონომიკაში თვლის რომ მისაღებია ისეთი გადაწყვეტილებები რომელიც შესაძლოა შემდეგი რამდენიმე თვის განმავლობაში რთული და მძიმე რამდენიმე გზა გაატაროს, როცა ინფლაცია 50%-ამდე გაიზრდება, მაგრამ გრძელვადიანად ეს მეტად უზრუნველყოფს თურქეთის ეკონომიკის მდგრადობას. ერდოღანს მეტი წარმატებები აქვს საგარეო პოლიტიკაში, ვიდრე საშინაოში, ესე მიიჩნევენ ანალიტიკოსები, სადაც საკმაოდ წინააღმდეგობრივ და ხშირად და შიდა ვითარებაზეა საუბარი, ხშირად რეპრესიული, ანტიდემოკრატიული პროცესები ვითარდება. Არუჩევის ურთიერთობებს ერდოღანი ვლადიმერ პუტინთან მინიმუმ კვირაში ერთხელ საუბრობენ, მაგრამ ეს არ აძლევს საფუძველს, რომ პუტინთან სიახლოვეს შესწიროს საკუთარი პრინციპები და საკუთარი განცხადებებიდან ამოიღოს მაგალითად სიტყვა სუვერენიტეტი რუსეთის ფედერაცია და არ მიანიშნოს პირდაპირ უკრაინის სუვერენიტეტზე ყირიმის ნახევარ კუნძულის ფარგლებში და ანექსირების თემაზე და ეს მას არაერთხელ დაუმტკიცებია, რასაც სამწუხაროდ ვერ ვიტყვით ჩვენზე, როცა თავარია, როცა თავარი პოლიტიკური უწყების განცხადებები ან იგვიანებს, ან უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები თუ აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები პირადად არ უფიქსირებენ მხარდაჭერას მეგობარ ქვეყანას. Ეს განცხადებები კი სრულიად დაცლილი კონკრეტიკისგან და შინაარსისგან უფრო მეტად წააგავს, ნუ არ ვიცი ხარ რას წააგავს, ალბათ რუსეთის მიერ გაეროში გაყვანილი გენერალური მდივნის განცხადებას მიღმა იმისა, რომ საზოგადოება სამართლიანად ჩივის რუსეთის ფაქტორის საერთო დახსენებაზე. იცით რა არის, გუშინ გავეცანი თუ არ შევდები და მე პირადად რუსს წავიკითხე. ეს განცხადება გულისხმობს ქართული ოცნების პოლიტიკური გუნდის საბოლოო ტექსტს. სიტყვა ყირიმიც ვერ აღმოაჩინე და იმავდროულად ვერ აღმოაჩინე მზაობა სხვა ტიპის მხარდაჭერაზე უკრაინის მიმართ, რომელიც ბოლო 20 წელია თითქმის ყველანაირად გვერდში უდგას საქართველოს და გასახსენებელი არ არის, ვკნებავთ ჩვენი შიდა პოლიტიკური ომები მხოლოდ. ძალიან ბევრი დეტალის გახსენება შეიძლება უკრაინის გვერდში დგომასთან დაკავშირებით, რამაც საქართველოს სახელმწიფოებრიობა შემონარჩუნა. Და იქ არ არის ასევე ხაზგასმული უკრაინის პოლიტიკური კონტექსტის გათვალისწინებით ყირიმის თემაც. ფაქტია, იანვრის საახალწლო დასვენებები იწურება და პროცესები აქტიურდება. Პროცესების გააქტიურებასთან ერთად, ნუ ცხადია, იზრდება შანსები ფოცხზე ფეხის დაბიჯებისა, რაზეც მე არაერთხელ მითხრას, რომ ხელისუფლებაში ნამდვილად არსებობენ ამ ყველაფრის მსოფლიო დონის სპორტის ოსტატები. შესაბამისად, უახლოეს მომავალში მე მაქვს ეჭვი და საფუძვლიანი, რომ საკმაოდ საინტერესო პროცესების მომსწრენი გავხდები. ცხადია თუ რეგიონში იქნება მშვიდობა, რადგან ომის შემთხვევაში საკმაოდ რთულია განჭვრიტო ან აწყნო საქართველოს დანაკლისი, რომელიც აუცილებლად იქნება. მარტო ის რადგის, რომ ფორმალურად დაპირისპირებული ორი მხარე, რუსეთი და უკრაინა, საქართველოს სავალუტო შემოსავლების დაახლოებით 20% შეადგენს. დასკვნები, თქვენთვის მომინდვია ამ ფონზე
tan asetim mșuidobisat, asetim mșuidobisat, geșino de halho, dovolit să-i hoceam o galibda. Financial Times ma tavisi gaulene bit garku, iar om Europis Centralur Banks, upe conda consultație bi, ramdini mi ateu Europul Banktan, dar uprostorat matan, visi monotile obitat, rusetis economica și de safinasul sistema și ჩართულობა არის დაკავშირებული იმ გვარ რისკებთან, რომელიც შეიძლება მოყვეს საერთაშორისო სანქციების დაწესებას რუსეთის წინააღმდეგ. Ნახეთ, Financial Times-ი არკვევს, რომ ევროპის ცენტრალური ბანკის გზავნილი კომერციული ბანკების მიმართ იყო აბსოლუტურად ღია და პირდაპირი, მოემზადეთ საჭიროებისამებრ ამ სანქციებზე გადასაწყობათო, თუ მოსკოვი დაარტყავს უკრაინას და ესაუბრები კომუნიკაცია შედგა, მაგალითად, იტალიურ UniCredit-tan, Deutsche Bank-tan, Australian Raiffeisen-tan, American Cities-tan, Frangul Societe General-tan. Ho, ar gămulțes rom Europis bankebis mtavarma regulatorma analogiuri informația mimoțerit gamoartva ING-s, anu umsules Hollandiur Banks da Deutsche Banks, Germaniis Tsamqvan Banks, rata detalurat aegzerat, shesazlo shedegebi sanktsirebisa da rogorc gitkharit Europis Centralური Banki amaze ING-sgan da Deutsche Bank-isgan ithovs detalur aghzerilobas. Financial Times-i ki tsers, rom mosaubrebi aktivurad daubrunden ganxilobs Rusetis Federatsiis shesazlo gatishvis temaze SWIFT-idan, anu bankdashorisi gadaxtis umskhvilesi sistemidan. Ganxiluli iqo qvela shesazlo ssenari sanktsiebidan gaomdinare da aseve moithoves bankebis pozitsiebi, rogorc gitkharit riskebis shepasebaze. Tumsa manamde Financial Times-is analitikosebi akitkhaven JP Morgan-s, romelis tvlis da aphasebs, rom sanktsiebisgan qvelaze didi riski Societe Generale-s ekneba mat es daakhlobit 3 miliardis parklebshi sheaphases, 2 miliard 600 millionzia saubari upro dazustebit da aseve sakmaud mishnovan sainvestitsio portfolioze saubroben Raiffeisen-is da UniCredit-is mkhridan, radgan matats miliardobit sainvestitsio portfolioebi aku gakhsnili და შესაბამისად დაფინანსებული რუსეთის ფედერაციაში. Და ეს ყველაფერი ეხება ძირითადად ტრანსნაციონალურ კომპანიებს და რუს მილიარდერებს. Და აქ რისკის ქვეშ ხდება სწორედ მათი მიმდინარე кейსები და არა ვთქვათ აი ამ ბანკების წარმომადგენლობა ან რუსეთში გასწნილი მათი ვთქვათ საბანკო ოფისები, არა. აქ საუბარია კლიენტების და კორპორაციების მომსახურებაზე. Რაც ნუ გამორიცხული იქნება სვიფტის გათიშვის შემთხვევაში, რომელსაც მინდა გითხრათ ვერ დააკომპენსირებს ვერც რუსეთის მიერ შექმნილი ალტერნატივა სვიფტზე, რომელიც ჯერ კიდევ რამდენიმე წლის წინ შეიქმნა და მძიმე პერსპექტივებს უქადიან ბანკის ანალიტიკოსები რუსულ რუბლს, რომლის გაუფასურების შეჩერება მათი აზრით წარმოუდგენელი იქნება ამ პირობებში. რუსეთი ამ ფონზე იხტიბარს არიტექს და ამბობს, რომ ყველანაირი სცენარისთვის მზად ვართ ჩვენცო, და რაც უფრო ნერვების და გავლენის ომის ნაწილი ხდება ვითარება, ვიდრე მერთმა დაიფაროს და მართლა არ დაწყებულა ნამდვილი ომი. ორშაბათს რუბლის გაუფასურება და დოლარის გამოგდება მილიარდობით ბაზარზე, ამის კიდევ ერთი ცალსახა დასტური იყო, რომ ყველაფერი იმაზე მყიფეთ არის რუსეთის ფედერაციაში, ვიდრე ჩვენ გონია. ემოციური ომი კი გრძელდება და იმედია ეს არ გადაიზრდება, როგორც გითხარით, სულ მასშტაბიან ომში, რომელიც მთელი რეგიონისთვის მოიტანს უმძიმეს შედეგებს. Და რა შედეგებს მოიტანს ის საქართველოს ეკონომიკისთვის, რომლის წამყვანი სავაჭრო ქვეყნების ხუთეულში და ათეულში მუდმივად არიან რუსეთის ფედერაცია და უკრაინა, ამაზე ფიქრი თქვენთვის მომინდვია. ამასობაში ცოტა მეტი ირკვევა რეგიონის და საქართველოსთვის კიდევ ერთ მნიშვნელოვან ქვეყანაზე, რომელმაც ასევე ყველასთვის სრულიად მოულოდნელად ტრაგიკულად დაიწყო წლევანდელი წელიწადი, ყაზახეთზეა საუბარი. ფაქტია, ყველაფერი იქით მიდის, რომ ყაზახეთში სრულდება ელბასის პირველი პრეზიდენტის ნურსულტან აბიშევიჩ ნაზარბაევის ერა. მას გუშინ წინ ყაზახეთის პარლამენტმა მოუხსნა სიცოცხლის ბოლომდე ქვეყნის უშიშროების საბჭოს ხელმძღვანელის სტატუსი. ეს პირველი პრეზიდენტი, როცა ელბასის პირველი პრეცედენტი, როცა ელბასის უფლებები ასე რადიკალურად იცვლება და ფაქტიურად რიგით ამ დროისთვის რიგით წევრად რჩება უშიშროების საბჭოში, თუ საერთოდ დარჩა. პარალელურად ბრალი უკვე წარუდგინეს კარიმ მასიმოვს და მის მოადგილეებს,
ușișorobis, mimartulobis, ore da, am jucat de bembraus, am zis inițiativ obden, helisulobis, zalismeri, metoda bit, taprobas, i-am zis da sad scrieși, rizgamut, smart, robot, ghitare, caucanes, șesaba misi, bralic, racheheba, schoami martulobis, azahechi, caspi, kezetma, da, mi se mai dam puzneblema. Azahechi Mokhtari are ulubi ședegat, dazarele bulim, țire mețarme, bisholșeț obispis, Almaty centralul organos, huta samuzdat schamete milioane, azahuri tenge gada ses, amaz compania oficialul webgurze, Facebook webgurze, afțelep, informații asta, azahuri pinte companii, zdam puzneblebi, imedovne ben rom, romotaga nerteti, Mihail Lomtadzea, Vyacheslav Kimtan ertat, finanțuri resurse, țire businessis, sakmianobis, rapahat genaș, da, ehmarebat, radgan. Როგორც განცხადებაში წერია, ციტირებ, სამწუხაროდ მცირე მეწარმეთა უმრავლესობა იმისთვის, რომ სახელმწიფოსგან კომპენსაცია მიიღონ, თავისი ზარალის დასადასტურებლად დოკუმენტაციის წარდგენასაც ვერ ახერხებენ. Კასპი-კეიზეტის დამფუძნებლები ვიაჩესლავ კიმი და მიხეილ ლომთაძე ალმატის ადმინისტრაციულ მმართველობის ცენტრს პირადი ფინანსური რესურსის გადასცეს რამდენიმე კვირის წინ. Ეს კონკრეტულად არის ამ შემთხვევაში მათი ფინანსური რესურსი 579 მილიონი ტენგე არის 1.300.000 დოლარი. Ეს ადმინისტრაციულ ორგანოს 450 მცირე მეწარმის საქმიანობის აღდგენის ხელშეწყობაში დაეხმარება, რაც მართველი ორგანოს მიერ მიღებული ჯამური განაცხადების დახლობით მესამედ შეადგენდა. Კიმი და ალომთაძე იმედოვნებენ, რომ ეს მხარდაჭერა ჩვენ საყვარელ ქალაქ ალმატის და მცირე ბიზნესის საქმიანობას Drăulat agat gânsta, მშვიდობიანი ცხოვრების დაბრუნებაში დაეხმარება. Ასეთი რამ წერია Caspi KZ-ის Facebook გვერდზე. Მე მაინც შეგახსენებ, რომ Caspi KZ-მა და მისმა ამორმა დამფუძნებელმა, Vyacheslav Kimma და Mihail Lomtadzem, სოციალურ ფონდს 10 მილიარდი ტენგე გადასცეს, ფონდის საქმიანობა ჯანდაცვის განათლების, სოციალური მხარდაჭერის, კულტურული და სპორტული პრობლემების მოგვარებისკენ არის მიმართული და ეს სულ რამდენიმე კვირის წინ მოხდა კომპანიის Caspi KZ-ის სახელით, ხოლო გუშინდელი გადარიცხვა ეს მათი პირადი კონტრიბუცია 1.300.000 დოლარის სახით. Ამასობაში თურქეთი არ ისვენებს და ტაჯიკეთთანაც დაიწყო საუბარი საინვესტიციო აქტივობებზე და სამხედრო თანამშრომლობაზე წარმოების მიმართულებით. Გუშინ თურქებმა ასევე უშიშროების საბჭოს სხდომა ჩაატარეს, გუშინ წინ იყო და პრეზიდენტი ერდოღანის განსახილველ საკითხებს შორის უმთავრესი ასევე იყო სომხეთთან ურთიერთობების მოწესრიგება და ისრაელთან ურთიერთობების გაღრმავება, აქაც ნორმალიზების მიმართულებით. Სომხეთზე გამახსენდა კიდევ ერთი თემა. Ogont Azerbaijanidan igulisxmeba, rom am droisthvis uke Azerbaijaneleba moaxerxes da 35% dapares srulat Qarabaghis territoriaze satelevizio mauzqeblobisa da shesapamisi signalebi. Aseve aktivurat midis optikuri kabelis instalireba, optikur bochkovan kabelzea saubari gaqvana saerto sigze 1400 km ikneba, rats uzrunoqobs partozoliani internet ksels regionshi gatsifruleba Azerbaijan srulat თელ თავის ტერიტორიაზე ქვეყანაში 2026 წელს აქვს დაგეგმილი, თუმცა მანამდე აზერბაიჯანის კომუნიკაციების მთავარი უწყება აქცელებს განცხადებას, რომ ყარაბაღის ტერიტორიის გაციფრულებას და მის სატელევიზიო დაფარვას 2022 წლის ბოლომდე 100%-ით სრულად იქნება დაფარულიო შესაბამისი ტექნოლოგიებით და სატელევიზიო მაუწყებლობის ხელმისაწვდომობით, მიუხედავად რთული მთაგორიანი რელიეფისა, როგორც გითხარით, უკვე მთიანი ყარაბაღის ტერიტორია 35%-ით არის დაფარული. Ეხლა კი მინდა ვნახოთ ვიდეო ისტორია, სწორედ საერთაშორისო გადახდების სისტემა SWIFT-თან დაკავშირებით და ალბათობაზე რუსეთის ფედერაციის გათიშვის შესახებ და რას მოასწავებს ეს თავად რუსეთის ფედერაციისთვის და მსოფლიო ბიზნესისთვის. Თემაზე იმუშავა თათია კაკიაშვილმა, საკმაოდ საინტერესო კომენტარებს მოუყარა მან თავი სხვადასხვა დონეზე პოლიტიკური განცხადებებისა, თუმცა ეხლა მთლიანად თავიდან ბოლომდე შეიკრება თქვენთვის სურათი, რას ნიშნავს რუსეთის ფედერაციისთვის SWIFT-ის სისტემიდან გათიშვა.
Bolor amdenime kuira dasavleti Rusets uprecedento sanktsiebis paketit emukreba, romelits miznad isakhavs prezident Vladimir Putinis shekavebas Ukrainashi shejris brzanebiskan. Tumtsa rogort chans arsebobs erti gza, romelits Kremlistvis shishis momkrelia. Rusetis globaluri sabankos sistemidan gatishva. Bolo kuirebis ganmavlobashi amerikeli kanomdeblebi mjdelobin imis taobaze, rom Ruseti sheizleba Swiftidan. Anu magali usaptxoebis kseliden romelits msoplio mashtabit atasobit finansur institutts akavshirebs gamoetishos. Sapasukhvat rusi magalchinosnebi atsxadeben rom tuki es ase moxteba Evropas naftobis, gazisa da litonis mitsodeba sheuzxteba. Tuki Rusati Swifts gamoetisheba mashin chven agar miwiqebt utsxoru valutas. Tavari ki isa rom qidvelebi da pirvel rikshi evropuli kveqnebi ჩვენ საქონელს, ნავთობს, გაზს, ლითონებს და სხვა მნიშვნელოვან კომპონენტებს აღარ მიიღებენ. Და მაინც რა არის Swift? Აბრევიატურა ასე იშიფრება: მსოფლიო ბანკთა შორისი ფინანსური ტელეკომუნიკაციების საზოგადოება, რომელიც 1973 წელს დაარსდა და დღესდღეობით 11000-ზე მეტი ფინანსური ინსტიტუტის მიერ გამოიყენება იმისთვის, რომ უსაფრთხო შეტყობინებები და საგადახდო დავალებები გაგზავნოს. Რუსეთის Swift-დან ამოღებით ფინანსური ინსტიტუტებისთვის თითქმის შეუძლებელი გახდება ქვეყანაში ან ქვეყნიდან ფულის გაგზავნა. Ასევე ეს ნაბიჯი მოულოდნელ შოკს მოახდენს რუსულ კომპანიებსა და უცხოელ მომხმარებლებს, განსაკუთრებით ნავთობის და გაზის ექსპორტიორებს, რომლებიც ძირითადად ამერიკული დოლარით ვაჭრობენ. Swift-დან რუსეთის გამორიცხვა გამოიწვევს ქვეყნის ეკონომიკის 5%-ით შემცირებას. Შედეგად ეს შეწყვეტს ყველა საერთაშორისო ტრანზაქციას, გამოიწვევს ვალუტის ცვალებადობას და კაპიტალის მასიურ გადინებას. Ამაზე კი საუბარი ჯერ კიდევ 2014 წელს ჰქონდა. Swift-ი ბელგიაში დაფუძნდა და მას 25 ადამიანისგან დაკომპლექტებული ბორდი მართავს, რომელთა შორისაა ედი ასტანინიც, რუსეთის ცენტრალური კონტრაპარტიული კლირინგ ცენტრის მმართველი საბჭოს თავმჯდომარე. თავად მსოფლიო ბანკთა შორისი ფინანსური ტელეკომუნიკაციების საზოგადოება ბელგიური კანონმდებლობით ევროკავშირის რეგულაციებს უნდა შეესაბამებოდეს. Და რა მოხდება, თუკი რუსეთი მართლაც გამოეთიშება Swift-ს? Პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ასეთი პრეცედენტი უკვე არსებობს. 2012 წელს Swift-ს ირანული ბანკები გამოეთიშა, მას შემდეგ, რაც მათ ევროკავშირმა სანქციები დაუწესა ქვეყნის ბირთვული პროგრამის გამო. შედეგად ირანმა ნავთობის ექსპორტის შემოსავლის თითქმის ნახევარი დაკარგა. Swift-ი ნეიტრალური გლობალური კოოპერატივია, რომელიც შეიქმნა და ფუნქციონირებს თავისი საზოგადოების კოლექტიური სარგებლობისთვის. ნებისმიერი გადაწყვეტილება ქვეყნებზე ან ცალკეულ სუბიექტებზე სანქციების დაწესების შესახებ ეკისრება მხოლოდ კომპეტენტურ სამთავრობო ორგანოებს და მოქმედ კანონმდებლებს. Თუმცა რუსეთს ბოლო პერიოდში გარკვეული ნაბიჯები უკვე გადადგმული აქვს იმ შემთხვევისთვის, თუ კი Swift-დან მოიხსნება. Oficialurma Moscova საკუთარი საგადახდო სისტემა SPFS-ი შექმნა, მას შემდეგ რაც 2014 წელს ყირიმის ანექსიიდან მალევე დასავლეთისგან რიგი სანქციები მიიღო. Რუსეთის ცენტრალური ბანკის მონაცემებით SPFS-ის დღეს დაახლოებით 400 მომხმარებელი ჰყავს. შესაბამისად, შიდა გადარიცხვების 20% სწორად SPFS-ის საშუალებით ხორციელდება. Თუმცა რიგი შეზღუდვები ოპერაციების თვალსაზრისით SPFS-ს მაინც აქვს. Ასევე ჩინეთის ახალბედა ბანკთა შორისი გადახდის სისტემაც შეიძლება Swift-ის მორიგი ალტერნატივა გახდეს. თუმცა წინასწარი ცნობით რუსეთისთვის ეს ალტერნატივა მიმზიდველი მაინც არ არის.